პირველი დღე გახსოვს? კი, ბევრი ღიმილიანი და დაკვირვებული სახე. 1008, 2000 არ მახსოვს. მახსოვს. ძალიან მორიდებული ვიყავი. მახსოვს, ჩემმა თანამშრომელმა ბიჭმა აი დაახლოებით ამდენი დოკუმენტი მომცა დასასკანერებლად და სადღაც ავარტყდა. რა იგრძენი პირველი გამოწვევა რომ დაძლიე? სიამაყით აღვივსე. მადლიერება საკუთარი თავის და გარემოს მიმართ. როგორც მახსოვს, თავდაჯერებულობა პირველი პროექტის დახურვის შემდეგ. დებეტ კრედიტი რომ ვისწავლე, მოტივაცია მოვემატა. გამბედაობა და სიძლიერე. ყველაზე ხშირად რა სიტყვა გესმის ვიდეოში? ალბათ განახლება. დავქვალოთ? გადასახადი, რა თქმა უნდა. აკადემია და ტრენინგები. ხელფასები როდის იქნება? რეპორტი, დედლაინი. ეგ არის. ვიდეო რომ არა? არ ვიქნებოდი ის, ვინც ვარ დღეს. ვერ ვისწავლედი კლიენტებთან სწორ კომუნიკაციას. ვერასდროს ვერ გავიცნობდი ძალიან ბევრ ძალიან კარგ ადამიანს. ამ პროფესიაში ზუსტად ვიცი, რომ არ ვიქნებოდი. ალბათ სხვაგან ვიქნებოდი, სხვას გაუშვებდი სისხლს. საერთოდ არ ვიქნებოდი აუდიტორი. რას უსურვებდი ვიდეოს? ნომერ პირველია და მომავალშიც პირველობას ვუსურვებ. კიდევ ბევრი იუბილეს. კიდევ განვითარებას. თანამშრომლებს და კლიენტებს, რომლებიც იზიარებენ საერთო ღირებულებებს. ვუსურვებ ძალიან ბევრ საინტერესო და მაგარ პროექტებს, ასევე კმაყოფილ მომხმარებლებს და თანამშრომლებს. არ დაკარგოს ვიდეოს ვაიბი.